მანის რაიონი სოფელ ქვედაგორაში მცხოვრები მოსახლეობა სასმელი წყლის გარეშეა დარჩენილი. ქვედაგორაში წყლის სათავე ნაგებობა, რომლითაც სამი სოფელი სარგებლობს, ზაფხულის პერიოდში წყლით არივსება, რაც სოფლის წყალმომარაგებას პრობლემას უქმნის. ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას ხელისუფლებისგან ითხოვს. მანის მუნიციპალიტეტის თვითმმართველ ორგანოების წარმომადგენლები სოფელ გორაში არსებულ პრობლემაზე მეცხვიერთან კომენტარს არ აკეთებენ. არის ახლა წყალი გვაქვს, ჩვენ ახლა უწყვეტ არა ვართ, მაგრამ როგორც ასეთი არა მოწესრიგებული ისე, როგორც საჭირო არის. თუ მიდის ერთი ადგილისზე, ერთ მხარეზე, მეორე მხარე ისე რჩება და არის ულამაზე კამათი და რაღაცა რაღაცები და ეს მოსაგვარებელია. უნდა გაკეთდეს მეორე ბასეინი. ან სხვა ადგილას, კარგი წყარო უნდა აღმოაჩინოთ, რაღაცა რომ იყოს უხვი ფეხი რო კონდეს რა წყალს. ასე ვეზიდებით რამდენიმე რავეც კილომეტრი არა, მაგრამ რამდენიმე დრო წყალი უნდა გვეყოთ ახლა მთელი დღის განმავლობაში, რომ ასე ვეზიდოთ ციდან. მოკლედ გაწამებული ვართ, მეტი რა არ შეიძლება.